ორი კანდიდატი აქ მინდა რომ კიდე ორი კანდიდატის კი ორი კანდიდატი ქალბატონი რომელიც ისედაც ხო ყეინიშვილი რომელიც ქართული ოცნების სიით იყო პარლამენტის წევრი და ეს ისედაც ყველასთვის არის ცნობილი და დღეს დილიდან ვეძებდით ხომერიკის შესახებ ინფორმაციას რთული იყო სხვათაშორის მისი ბიოგრაფიის მოპოვებაც კი მას აქვს მდიდარი გამოცდილება სამუშაო გამოცდილება საერთაშორისო ორგანიზაციებში განათლება მიღებული თუმცა როგორც ირკვევა ისიც არის დაახლოებული ქართულ ოცნებასთან ირაკლი კობახიძესთან და ჩვენ გვაქვს ფოტოები სადაც ინფორმაცია ცოტაა მაგრამ ფოტოები ქორწილიდან არის მრავლად როგორც ჩანს და ვნახოთ ეს ფოტოები როგორც ირკვევა მოკლედ მათი ოჯახური კავშირები ამ ფოტოებითაც დგინდება ერთ-ერთი ირაკლი კობახიძეს ხედავთ მისი მეჯვარე თუ სხვაჭერს დღეს ირაკლი კობახიძე ამბობდა არ ვიცი ხა ეს უნდა მივიღოთ თუ არა მის მტკიცებულებად თუ არა რომ აი ერთ-ერთი წევრისგან იცის რომ პრეზიდენტს ყავდა დაბარებული ისინი ორბელიანების სასახლეში ხო აი სხვათაშორის ამ კანდიდატებზე ვთქვათ კიდევ ერთხელ აი რა კითხვაც დავსვით რომ შეიძლება მეჯვარე იყოს ხო აი როგორ წარადგინეს ეს ადამიანები და დაამტკიცეს დღეს გვახსოვს გიორგი ბაქრაძის გასაუბრება კომიტეტზე და ხალხის ზალის ერთ-ერთი ლიდერი ეკასეფიაშვილი როგორ უწუნებდა გიორგი ბაქრაძეს განათლებას და კვალიფიკაციას ეს იყო ერთ-ერთი კრესტოს არ მოусმენია საერთოდ კანდიდატები და დღეს არც კი მისულან კანდიდატები და ისე დაუჭირეს ხარი პირდაპირ სულელებს პრეზიდენტის წინააღმდეგობის მიუხედავად, მათი კვალიფიკაციის მიუხედავად ბიოგრაფიებზეც ისაუბრა თეონამ და ხო მოკლედ მეჯვარეების ნათესავების ახლობლების თანამდებობებზე დანიშნა და წარგზავნა არ ახალია მოკლედ ქართული ოცნების პირობებში, უნებლივია ამით ვერ გავოცდებით.